ემისიების მონაცემები, რომელიც მრავალი სათბური გაზის, მათ შორის აზოტის დიოქსიდის და ნახშირწყლების ნახშიროჟანგის ეკვივალენტს მოიცავს, ევროპის ქვეყნების უმეტესობისთვის ეტაპობრივად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საზრუნავი ხდება. 1990 წლიდან მოყოლებული ბევრმა მათგანმა ემისიების ერთ სულ მოსახლეზე შემცირება მოახერხა. გამონაკლი სლოვენია და ხორვატია წარმოადგენენ. ამ უკანასკნელში ბოლო 30 წლის განმავლობაში ემისიების მოცულობა არ შეცვლილა. ხორვატიაში კი ბერიქით 3 ტონითაც კი გაიზარდა. ევროკავშირის მიზანმიმართულმა ქმედებებმა იქნებოდა ეს ემისიებისთვის გაწერილი მიზნები, განახლებადი ენერგიის დირექტივები თუ ლიმიტი და სავაჭრო პოლიტიკა. მნიშვნელოვანი შედეგი გამოიღო და გაერთიანების წევრმა ქვეყნებმა გარემოზე ზრუნვის კამპანიები გააქტიურეს, რამაც ნახშირჟანგის შემცირება გამოიწვია. მიუხედავად იმისა, რომ წმინდა ნულოვან მაჩვენებლამდე ჯერ კიდევ დიდი გზა, ევრონიუსმა აღმოაჩინა, რომ ევროპა მსოფლიოს იმ მცირე ნაწილს შორისაა, რომელმაც 1990 წლიდან მთლიანი გამონაბოლქვი 24%-ით შემცირა. შეერთებულ შტატებში კი პირიქით 3%-ით გაიზარდა. ჩეხები ჩინეთს და ინდოეთს ამ ორ ქვეყანაში მონაცემი გაორმაგდა კიდევაც. სანამ უშუალოდ ევროპის ქვეყნების ამჟამინდელ მონაცემებზე ვისაუბრებთ, საინტერესოა ის ფაქტიც განვიხილოთ, თუ რატომაა საჭირო ემისიების შემცირება და რა ცვლილებების მოტანა შეუძლია ნულოვანი მაჩვენებლის მიღებას. კლიმატის უკიდურესობების დარეგულირება, გლობალური დათბობის შეზღუდვა, რაც თავის მხრივ ზღვის დონის 0.1 მეტრით აწევასაც განაპირობებს, როგორც ხმელეთის, ისე საზღვაო ეკოსისტემის უსაფრთხოების დაცვა, ადამიანების ჯანმრთელობა, სიცოცხლის ხანგრძლივობის ზრდა და წყლისა და საკვების სისუფთავე. აი ესაა ის ფუნდამენტალური და ძირითადი შედეგები, რომლის მიღებაც ემისიების ნულოვან მაჩვენებლამდე დაყვანა შეუძლია. თუმცა ეს საკმაოდ შრომატევადი, გრძელი და სირთულეებით სავსე გზაა, რომელსაც ყველა განვითარებული ქვეყნის როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორი უნდა მოერგოს და ერთობლივი ძალებით ამ შედეგებამდე მივიდნენ. ამ დროისთვის ევროპაში საუკეთესო მაჩვენებელს ლუქსემბურგი აფიქსირებს, რომელმაც ბოლო 32 წლის მანძილზე ნახშირბადის ემისიები 19 ტონით, 29-დან 15 ტონამდე შემცირა. მომდევნო ესტონეთია 11 ტონის კლებით და აქ ამჟამად ემისიების მოცულობა 11 ტონას შეადგენს. მესამე ადგილს ისლანდია იკავებს. ამ ქვეყანამ უკანასკნელ 30 წლეულში 10 ტონი ანი შემცირება დააფიქსირა 45-დან 35 ტონამდე, რასაც დანია მოყვება 9 ტონის კლებით და აქ ამჟამად 7 ტონა ნახშირბადი ფიქსირდება. და საუკეთესო ხუთეულს, რომლებმაც ყველაზე დიდი რაოდენობის კლება დააფიქსირეს, ჩეხეთი ასრულებს 8 ტონის კლებით და ამჟამად 11 ტონა ნახშირბადით.